გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. დღეს როგორც დავაანონსე, გვექნება თემა ის რეალური მიზეზები, თუ რატომ ვიძახით არ მაქვს დრო. მანამ სანამ გადავალ უშუალოდ თემაზე, აბა თქვენს გამოხმაურებას ველი, როგორ ისმის, როგორ ჩანს, რომ დამიკომენტაროთ და მეც შემდეგ გადავალ თემაზე. ერთი თითქმის არ ყოფილა ლაივში, მომენატრეთ. დიდი მადლობა მინდა ასევე მოუხადოთ თითოეულ ჩემს მსმენელს, მაყურებელს. ამ ერთი თვის მანძილზე ძალიან ბევრი შეტყობინებები მომივიდა პირადში, რამაც ძალიან გამახარა და თქვენი სითბო, თქვენი მხარდაჭერა მაგრძნობინა. აქედან გამომდინარე, მეც აი ასე ვაძლევ ზუსტად იმ ადამიანებს ჩემს უკავშირს და განვაგრძობ ჩემს მოღვაწეობას ამ სფეროში. აი ერთი მაყურებელი უკვე გვყავს, იმედია კარგად ისმის, არაფერი გვიშლის ხელს, ცოტა ქარია გარეთ, მაგრამ აზანძარებს პანჯრებს და იმედია ხმაური არ გაწუხებთ. აბა ველი თქვენს გამოხმაურებას, ამასობაში ასევე მინდა წინასწარ მოგილოცოთ ხვალინდელი დღე, ყველა დედას მიულოცო დედის დღე, ისინი ვინც ელიან ასევე და ორსულად ბრძანდებიან. ყველას მინდა ვუსურვო მათ კარგი მომავალი დედები ყოფილიყვნენ, კარგი აღმზრდელები და ასე შემდეგ სასახელო შვილები გაეზარდოთ. და ასევე თითოეულ დედას, ჩემ თავს ვულოცავ, თქვენს გილოცავთ, ჩემს მშობელს ვულოცავ ასევე წინასწარ ამ არაჩვეულებრივ დღეს. გამარჯობა კატერინა. ესე იგი ყველაფერი კარგად არის, ჩანვარ და არაფერი გვიშლის ხელს. საღამო მშვიდობისა. კარგით, მოდი ჩემო კარგებო, გადავიდეთ მაშინ თემაზე. ანუ ის რეალური მიზეზები, თუ რა გვიშლის ხელს, ხო? როდესაც ვამბობთ ხოლმე, არ მაქვს დრო. თქვენ როგორ ფიქრობთ, მანამ მე ვიტყვი ჩემს ასე ვთქვათ მოსაზრებას, თქვენი მოსაზრებებიც მაინტერესებს. როგორ ფიქრობთ, რატო ვამბობთ ხოლმე აი ამ სიტყვებს, ხო? ზოგადად დრო მიახლოებით მეტნაკლებად ყველას გვაქვს, მაგრამ რა შემთხვევაში და როდის იძახით ხოლმე აი ამ ფრაზას, თქვენი აზრი დამიწერეთ კომენტარებში, ამასობაში მე განვაგრძობ. ძირითადად ხოლმე ადამიანები ორ შემთხვევაში იძახიან, ერთი როდესაც იტყუებიან და მეორე უკვე როდესაც ფიქრობენ, რომ მართლა არ აქვს დრო. თუმცა, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ მე არ მაქვს დრო, სავარაუდოდ ნამდვილად შესაძლებელია, რომ არ კონდეს მას დრო, ხო? მისი დღის რეჟიმი იყოს ძალიან დატვირთული, შეიძლება სწავლის მხრივ, შეიძლება სამსახურის მხრივ, შეიძლება ოჯახური საქმეები კონდეს, პატარა ბავშვები ყავდეს, ან დიდი ოჯახი ყავდეს, ხო? და აქედან გამომდინარე, ხშირ შემთხვევაში მისი დრო ბრჭყალებში, რო ვთქვათ, ლიმიტირებული იყოს, ხო? დაკავებულია მთელი მისი დღე. მაგრამ აი მაინტერესებს, რა დროს იძახით ხოლმე არ მაქვს დრო. აბა ველი თქვენს გამოხმაურებებს. კომენტარები კი ცოტა გვიანი მოდის ხოლმე, მაგრამ არაუშავს წავიკითხავ. პირველ რიგში გადავალ იმ თემაზე, როდესაც ვამბობთ ტყუილზე, ხო? რომ არ მაქვს დრო. ამ შემთხვევაში ძირითადად ვამბობთ მაშინ, როცა არ მინდა კონკრეტული ის საქმე გავაკეთო, რასაც მეორე ადამიანი მთავაზობს, ხო? შეიძლება სადმე წასვლა იყოს, შეიძლება რაღაც დავალება მომცეს, არ აქვს მნიშვნელობა, რა ურთიერთობაში ვიმყოფები ამ ადამიანთან. აქედან გამომდინარე, ვინაიდან ვამბობ, რომ არ მაქვს დრო, სინამდვილეში მაქვს დრო, რომ არ ვაწყინინო თუნდაც და ლამაზად გამოვჩნდე, ვიტყუები, ხო?
ვინაიდან ჩემთვის ეს ურთიერთობა არის მნიშვნელოვანი. არ აქვს მნიშვნელობა ეს პირადი ურთიერთობა, სამსახურეობრივი, ოჯახური, მეგობრული თუ ასე შემდეგ, ხო? როდესაც ვიტყუები, არ მაქვს დრო. იმიტომ რომ ჩემთვის ეს ურთიერთობა არის მნიშვნელოვანი, მაგრამ არ მინდა კონკრეტულად იმ საქმის გაკეთება, რასაც მთავაზობს, ხო? ან იქ წასვლა და ასე შემდეგ. სამსახურის გრაფიკიდან გამომდინარე, როცა სამსახურში 14 საათი ვმუშაობ. კარგი, გასაგებია. და არ გვაქვს ხოლმე გამბედაობა, ხო, რომ ვუთხრათ ჩვენი ნამდვილი რეალური სურვილი ამ ადამიანს, ვინაიდან ეს ურთიერთობა ჩვენთვის მნიშვნელოვანი, არ გვინდა რომ ვაწყინინოთ და ანუ ვიძახით ტყუილს, ხო? ეს ტყუილის შემდეგ, რა თქმა უნდა, მოქმედებს ჩვენს ემოციებზე და შინაგანად მაინც გვაქვს რაღაც დანაშაულის გრძნობა, ხო? ზოგჯერ ადამიანს აქვს, რომ აი მაგალითად შემეძლო გამეკეთებინა, მაგრამ არ მოვინდომე თუნდაც, ხო? დამეზარა, ან დაუშვათ ვალდებულად მაგრძნობინა თავი ბევრჯერ მთხოვა, აქედან გამომდინარე, რომ ავიცილო ეს სიტუაციები და არ დამავალდებულოს ვიტყუები. და არ მაქვს იმის გამბედაობა, რომ ამ ადამიანს ავუხსნა ის ჩემი რეალური სურვილი. თუმცა ეს რა თქმა უნდა უარყოფითად მოქმედებს ისევ ჩემზე. ამიტომ ამ შემთხვევაში ძალიან კარგია ხოლმე, რომ არგუმენტირებულად ჯერ საკუთარ თავში ჩამოყალიბდეთ, არგუმენტირებულად, ანუ რატომ არ მინდა ეს კონკრეტული რაღაც, რასაც მთავაზობს და ვიტყუები ფაქტიურად, ხო? რომ არ მაქვს დრო და რატომ არ მინდა, რატომ ვიტყუები? აი ეს კონკრეტული მიზეზი. მე რა მინდა კონკრეტულად და რამდენად ეს ჩემი მინდა მისთვისაც დამაინტერესებელი იქნება, ხო? იმიტომ რომ თუ კიდე მეორე ადამიანთან გვინდა ურთიერთობა, მიცემა-გაცემის ბალანსი ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? აქედან გამომდინარე, ყოველთვის მე რომ მოვიტყუო, საკუთარ თავს ვავნებ, ჩემი სურვილი რომ გავაჟღერო, შეიძლება მეორე ადამიანს ვავნო, აქედან გამომდინარე უნდა მოვნახო, ჯერ საკუთარ თავში გავერკვე და შემდეგ უკვე მოვნახო ორივესთვის, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელი ის წერტილი, რომელიც ორივესთვის იქნება სასარგებლო. ანუ იმის მაგალითად რომ მოვიტყუოთ ხოლმე, ჯერ საკუთარ თავში გავერკვეთ და შემდეგ ისე მოვნახოთ ეს დამაკავშირებელი ორივესთვის ეს სასურველი წერტილი, ხო? და მდგომარეობა. კარგი, ახლა მოდი გადავიდეთ, როდესაც გაცნობიერებულად თუ გაუცნობიერებლად იძახის ადამიანი არ მაქვს დრო. ძირითადად ვამბობთ ხოლმე, როდესაც რაღაცის სწავლა გვინდა, მაგრამ ვამბობთ, რომ კი მინდა ამ რაღაცის სწავლა, მაგრამ არ მაქვს ახლა დრო. ან დაუშვათ, მინდა რამდენი ხანია ერთი წიგნის წაკითხვა, ან ისეთი რაღაც კარგი ფილმის ყურება, მაგრამ არ მაქვს ამისთვის დრო, ხო? ვამბობთ ასევე, კი მსურს რომ დავისვენო, ვიმოგზაურო, ახლო შემოგარენში შორს თუ არა მაინც, მაგრამ არ მაქვს ამის დრო, ამის ფული, არ მაქვს თუნდაც ვარჯიში მინდა, მაგრამ ამის დრო არ მაქვს, რომ ვივარჯიშო, იმდენი საქმე მაქვს, ხო? ან სამსახურში იმდენად დაკავებული ვარ და ვერ ვიცლი, ვიღლები ძალიან და მოსვენება მინდა, ხო? არც სწავლის დრო მაქვს, არც გასვლის დრო მაქვს, არც ჩემი ჰობი თუნდაც, ან უბრალოდ ურთიერთობებისთვის, ხო? მეგობრებთან ნათესავების მონახულების დროც არ მაქვს, ხო? ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს იმისა, რომ აი ასე არგუმენტირებულად ვთქვათ ხოლმე არ მაქვს დრო. თუმცა და როდესაც ამას ვამბობთ, უყურეთ, ჩვენი ემოციები ამ დროს როგორია, ხო? ანუ კი მინდა აი მაგალითად დასვენება, მაგრამ აი როგორც წეღან წავიკითხე, ხო? მაგდა რო წერს 14 საათი ვმუშაობ და სავარაუდოდ მისი პირველი ოცნება, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში იქნება დასვენება, ხო? მოასვენოს მისი სხეული, მისი გონება და ასე შემდეგ. ეს პირველადი სურვილი რაც შეიძლება იყოს. აქედან გამომდინარე, მუშაობს და ვერ ახერხებს, ხო? უყურეთ, მისი ემოცია როგორია ამ დროს?
დათრგუნულია, ხო? დანაშაულის შეგრძნებაც აქვს. ამასთან ერთად ბრაზიც. თან პლუს ემატება ამას საკუთარი თავის გაგებაც, ხო, შეწყალებასავით, რომ აი თითქოს მესმის ჩემი თავის, რომ შესაწყალო აი ამდენს მუშაობ, კი გჭირდება უნდა იმუშაო, მაგრამ დასვენებაც გინდა, ხო? მაგრამ დრო არა მაქვს ამის. ჩემი ემოცია როგორია, ანუ დათრგუნული ვარ, დანაშაულის შეგრძნებაც ამაქვს და თვითგვემაც ბრაზიც და თანაგრძნობაც მაქვს საკუთარი თავის მიმართ ამ დროს და მოკლედ წნეხში ვარ, ხო, ერთგვარი წნეხია და თითქოს ვერ ვხედავ გამოსავალს. უყურეთ, აი აქ ძალიან კარგი რაღაც პატარა გადახვევა მინდა გავაკეთო, რომ უფრო უკეთესად დაინახოთ ეს ყველაფერი. როგორც ვიცით, ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი სუბპიროვნებები და ეს არის ჩვენი შინაგანი ბავშვი, შინაგანი მშობელი და შინაგანი ზრდასრული. ნუ სხვა სუბპიროვნებებიც გაგვაჩნია, თუმცა ამ შემთხვევაში ამ სამზე მინდა გავამახვილო ყურადღება. რა არის რომელ ამათგანს უნდა, ანუ სურვილები ვის აქვს, ხო? ჩვენ შინაგან ბავშვს. ანუ თუნდაც ბავშვი აიღეთ, ხო? მას აქვს ძალიან ბევრი სურვილები, ხო? მინდა სწორედ აი ჩვენ შინაგანი ბავშვიდან გამომდინარეობს. და თუ კი ჩვენი შინაგანი ბავშვი არის დათრგუნული, მისი მინდები არის დათრგუნული, ის არ განიცდის სიხარულს, ხო? მისი ემოციები დაბალია და წნეხში, ასე ვთქვათ, მოქცეული ჩარჩოებს შორის შინაგან მშობელსა და შინაგან ზრდასრულს შორის. და აი ასე წნეხშია მოქცეული. არ განიცდის სიხარულს, არ აქვს მინდები, დათრგუნულია და უყურეთ, ასევე რაზეა პასუხისმგებელი ჩვენი შინაგანი ბავშვი, ხო? ინტერესი, ცნობის მოყვარეობა. თუ კი ადამიანს არ გააჩნია ინტერესი, იმიტომ რომ დათრგუნულია მისი ემოციები, ხო? არ გააჩნია ენთუზიაზმი, არ გააჩნია ცნობის მოყვარეობა, არ გააჩნია სურვილები. უყურეთ, რას ვიღებთ? ადამიანს, რომელიც ჩაკეტილია ერთი ველის ქვეშ, ასე ვთქვათ, შიგნით და ვერ ახერხებს განვითარებას. მისი ემოციებიც დაბალია, არ მაქვს სიხარული და როგორ უნდა განვიცადო მაღალი ემოციები მით უმეტეს და რა ხდება? ვერ ვახერხებ განვითარებას. ნელ-ნელა ვხდები მონოტონურ ზონაში, ჩემი ცხოვრება მონოტონურია და შემდეგ გადავდივარ პირიქით დეგრადაციისკენ, ხო? ნელ-ნელა დაბლა და დაბლა მივდივარ. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი შინაგანი ბავშვი ყოველთვის თუ არა, კვირაში ერთხელ მაინც გავახალისოთ, ხო? ელემენტარული ჩვენი მინდები შეუსრულოთ, იმიტომ რომ პატარა სიხარული საკუთარ თავს მივანიჭოთ საკუთარ თავს სიამოვნებები, ხო? პატარ-პატარა სიამოვნებები, თუ რაღაც დიდი არ შეგიძლია, თუმცა აქაც უყურე რა არის, თუ კი ადამიანს უჭირს პატარა სიამოვნების მიღების განცდა, ის რაც არ უნდა შეხვდეს ცხოვრებაში, ვერ განიცდის სიხარულს, კმაყოფილებას, სიამოვნებას, ვერ იღებს ვერაფრისგან, ცხოვრებისგან, ნებისმიერი ადამიანი იქნება, ურთიერთობა იქნება თუ ასე შემდეგ, ხო? სამწუხაროდ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ როგორც თქვი, კვირაში ერთხელ მაინც საკუთარ თავს რაღაც პატარა მინიმალური მინდა შევუსრულოთ. ეს რაც შეეხებოდა ჩვენ შინაგან ბავშვს. აქედან გამომდინარე, უყურეთ, რა ხდება შემდეგ. როდის ვამბობთ, ხო? აი, როდესაც ვამბობთ, არ მაქვს დრო, სინამდვილეში რას ნიშნავს ეს? სინამდვილეში ნიშნავს, რომ მე მაქვს დრო, ყველა ადამიანს ერთი და იგივე დრო აქვს 24 საათი დღეში, ხო? მაგრამ განსხვავება რაში მდგომარეობს? სინამდვილეში ჩვენ გაგვაჩნია სხვა პრიორიტეტები უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ის დაუშვათ საკითხი, რაზეც ვიძახით, რომ არ მაქვს დრო. აი, მაგალითად, უფრო კარგად რომ დაინახოთ სურათი. ავიღოთ ერთი ჩვეულებრივი ქალბატონი, ყავს ოჯახი, პატარა ბავშვები და მას ძალიან უნდა თუნდაც დასვენება, ხო?
ელემენტარული რომ დაისვენოს, მაგრამ ვერა და ვერ ისვენებს. იქ ბავშვები ყავს დაუშვათ მოსავლელი, საჭმელი, გასამზადებელი, მეუღლე, ის ეს და ასე შემდეგ და არამც თუ თვით განვითარება და სამსახური და ასე შემდეგ უჭირს ელემენტარული დაისვენოს თუნდაც, ხო? და ყოველთვის მიზეზი აქვს რა? არ მაქვს დრო. სინამდვილეში განადრო არ არსებობს, მას პრიორიტეტები, უფრო მნიშვნელოვანი პრიორიტეტები აქვს აღებული რა? რომ მე ბავშვებს უნდა მოუვარო, ოჯახს უნდა მოუვარო და ეს უნდა ის უნდა, ხო, რაღაც კონკრეტული საკითხები, რომელიც უფრო მნიშვნელოვანი პრიორიტეტებია და მისთვის ეს დასვენება იმდენად პრიორიტეტული არ არის, რამდენადაც დანარჩენი ის საქმეები, რასაც აკეთებს ამ 24 საათის განმავლობაში. აქედან გამომდინარე, საკუთარ თავს ვატყუებთ, როდესაც ვამბობთ არ მაქვს დრო. ამ დროს ჩვენ რა თქმა უნდა, საკუთარ თავს არ გავამტყუნებთ, ხო? ძალიან ძნელია ხოლმე რომ საკუთარი თავი გაამტყუნო, აქედან გამომდინარე, ვიმართლებთ საკუთარ თავშივე საკუთარ თავს, რომ აი დრო არა მაქვს, გან არ მინდა დასვენება, კაცო, რამის გადავარდე, ხო? ფეხზე ძლივს ვდგავარ, საჭმლის დროც არ მაქვს. მართალია ეს ადამიანი, როდესაც ამას ამბობს, მაგრამ განსხვავება რა არის? ის რომ მას სხვა პრიორიტეტები აქვს და არა დასვენება. ანუ მივდივართ რაზე? არჩევანზე. არჩევანი პრიორიტეტებზე. პრიორიტეტებზე არჩევანი, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანია ძალიან იმისთვის რომ ვიყოთ ჯანმრთელები, იმისთვის რომ ვიყოთ ჰარმონიულად, ხო, საკუთარ ცხოვრებაში, საკუთარ ჯანმრთელობა იქნება პირადი ცხოვრება თუ სამსახური და ასე შემდეგ, ელემენტარული რაღაც სტაბილური ჰარმონია მაინც რო გქონდეს, ხო, სტაბილური ცხოვრება, არა თუ კი იმ დონეზე ვერ მივაღწევთ საწყის ეტაპზე, რომ აღმაფრენაში ვიყოთ, ხო? რა თქმა უნდა, ყველაფერი გრადუალურად ხდება, უცებ ვერავინ ვერ მიაღწევს, ხო, დავად კაცუნე და ერთ კვირაში გავხდები აღმაფრენის მდგომარეობაში, არ არის, ხო? ყველაფერს გჭირდება გრადუალურად გადასვლა. ამიტომ პირველ რიგში აუცილებელია, ეს არის ფაქტიურად გასამართლება, ხო? შენ თავს ვამართლებ, რომ დრო არ მაქვს. იმისთვის რომ ვიყოთ ჯანმრთელი, ჰარმონიული ცხოვრება გქონდეს, დალაგებული ჯანმრთელობაც, პირადი ცხოვრებაც, სამსახურიც, კარგი მშობლებიც ვიყოთ, კარგი შვილებიც ვიყოთ, მეგობრებიც, მეუღლეც და ასე შემდეგ, მნიშვნელოვანია ჩვენი პრიორიტეტების გადაფასება მოვახდინოთ, ხო? შეიძლება ერთ თავიდან რაღაც პრიორიტეტები ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო და ასე ჩავთვალე და ეს პრიორიტეტები ავირჩიე, მაგრამ გარკვეული დროის შემდეგ გადამოწმება აუცილებელია, ხო? რატომ? თუნდაც კრიზისებიდან გამომდინარე, ვიცით, რომ ყოველ 7 წელიწადში ერთხელ გვეცვლება სურვილები, სხეულის ფიზიკური მონაცემები, ემოციები და ასე შემდეგ სხვადასხვა დონეზე ხდება ჩვენი, ასე ვთქვათ, ახლა დაშენება, ხო, ნგრევა ძველის. ამიტომ მით უმეტეს პრიორიტეტების გადაფასება მნიშვნელოვანია. ისევე მნიშვნელოვანია არჩევაც, ხო? აი მაგალითად, მე მინდა სიტყვაზე, თუნდაც იმ ქალბატონის მაგალითზე რომ განვიხილოთ, რომ იმისთვის რომ ეს ქალბატონი თუნდაც აი ასეთი ენერგიული იყოს, კარგი მშობელი იყოს, კარგი მეუღლე იყოს, სამსახურშიც მოასწროს ყველაფერი და მისი მთლიანად დღის რეჟიმი ისე მოაწყოს, რომ არ დაიღალოს, ხო? ან თუნდაც აი როგორც წეღან მოგწერეს 14 საათი ვმუშაობ, ხო? მან ისედაც კარგად იცის, რომ მის ჯანმრთელობაზე სუდად იმოქმედებს, მაგრამ მისთვის მისი ჯანმრთელობა არ არის პრიორიტეტული. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ რაღაც კარგი რომ მიიღო, კონკრეტული ქმედებები უნდა გავაკეთოთ, ხო? ეს კონკრეტული ქმედებები ხშირ შემთხვევაში არ არის დაშაქრული, ასე ვთქვათ, კარგი გემრიელი, ხო? რა თქმა უნდა, იქნება მტკივნეულიც. თუნდაც აი ქალბატონი, როდესაც ბავშვი უნდა გააჩინოს, ბავშვი რო გააჩინოთ, ტკივილი უნდა იგრძნო, ხო? ასეა ზუსტად, როცა გვინდა რაღაც ახალ ეტაპზე გადასვლა, ის ტკივილის შეგრძნება და გადალახვა არის
ფუნდამენტალური. უბრალოდ ვერ გაიქცევი, მაშინ შენ კომფორტის ზონაში უნდა იყო, ისევ დარჩე იქ და იგივე ემოციები განიცადო, იგივე ცხოვრებით იცხოვრო, ხო? თუმცა არ იქნები კმაყოფილი. და მნიშვნელოვანია აი ეს ჩვენი პრიორიტეტები ხელთავიდან ამოვარჩიოთ, ხო? და დღის რეჟიმი სწორად შევადგინოთ. ანუ ჯერ ჩამოვწეროთ პრიორიტეტები, მაქვს ეს და ეს. შემდეგ გადავამოწმო. ანუ რას ნიშნავს გადამოწმება? რისთვის მინდა აი ეს პრიორიტეტი რას მაძლევს მე, ხო? აი თუნდაც ქალბატონი, რომელიც ძალიან ზრუნველი დედაა, ხო? ან ზრუნველი მეუღლეა, ან დაუშვათ მუშაობს თავგამოდებით ჩაქანცვამდე, ხო, სამსახურში რო იტყვიან და მისი პრიორიტეტი რა არის? ის რომ სინამდვილეში საბოლოო ასე ვთქვათ, სურვილი, ხო? რა არის? რომ მოიპოვოს აღიარება, რომ მოიპოვოს სიყვარული. ანუ რატო ვიქცევი მე ახლა რომ აი მუშაობ, რომ ბევრს მუშაობ და აი მქონდეს აღიარება, რა მაგარი თანამშრომელია, როგორი წარმატებულია, როგორი ენერგიულია და ასე შემდეგ. ანუ აღიარებას ველი. ისევე როგორც დაუშვათ ზრუნველი მშობელი, ელის აღიარებას, ელის სიყვარულს და გონია რომ აი ასე თუ ჩაიქანცა და ზედმეტი როგორც იცით, არ ვარ გარაფერი, ხო? რაც არ უნდა კარგი იყოს. შეიძლება იმ ზრუნველობას თუნდაც კი გარკვეულ ეტაპზე ძალიან კარგია, ხო? ყველას უყვარს, მაგრამ არ ვითხოვ იქნებ მე ის მზრუნველობას, რასაც შენ მაძლევ ამდენს, ხო? მე თვითონაც ხომ უნდა გავიარო ჩემი გზა, ხო? ვისწავლო. შენ თუ მუდამ გვერდზე მყავ ხარ, ვერ ვისწავლი. მე ჩემ გზას ვერ გადავლახავ, ხო? აქედან გამომდინარე ზედმეტი არაფერი ვარგა. და რატო ვიქცევი? იმიტომ რომ მივიღო სიყვარული და აღიარება. ანუ ჩემთვის პრიორიტეტი სიყვარული და აღიარება და არა ჩემი ჯანმრთელობა, რომ აი ეს რომ დავიღალე და დავიქანცე და ენერგია ასე ვთქვათ, გამოვწურე საკუთარი თავისგან. არ მინდა დასვენება, იმიტომ რომ თუ დავისვენე მე ამ აღიარებას და ამ სიყვარულს ვეღარ მივიღებ. ანუ გესმით, ხო? უკვე რას ნიშნავს? ასევე ძალიან კარგი იქნება თქვენი შეკითხვებიც ამასობაში, მანამ მე ვსაუბრობ თუ რაიმე შეკითხვა გაქვთ ამასთან დაკავშირებით. და ამიტომ, როდესაც ჩვენ პრიორიტეტებს ვწერთ, მნიშვნელოვანია რომ მივწეროთ ამ პრიორიტეტის, აი ეს ჩემი პრიორიტეტი ხომ არის და რატომ მინდა სინამდვილეში აი ეს რომ გავაკეთო. თუნდაც ვარჯიში, თუნდაც მზრუნველობა, თუნდაც სწავლა, თუნდაც სამსახური და ასე შემდეგ, ხო? არ აქვს მნიშვნელობა. როდესაც ვიცი, ასევე და არ შემიძლია დაუშვათ რა გავაკეთო, უყურეთ, მაგალითად თუნდაც მზრუნველი დედა ავიღოთ. ძალიან მზრუნველია და მან გამოყო ამ 24 საათის მანძილზე თუნდაც 9 საათი რომ დაიძინოს ელემენტარული, ხო? მოისვენოს, სხეული მოასვენოს, აღიდგინოს ენერგია და თავს გრძნობს როგორ? დანაშაულის შეგრძნება აქვს. ხო? შფოთვა აქვს, ვერ ისვენებს. აქედან გამომდინარე, რა უნდა გააკეთოს? უყურეთ, რა შემიძლია, როგორ შემიძლია მე, რომ ეს სიყვარული და აღიარება თუნდაც სხვა გზით მოვიპოვო. ხო? გარდა იმისა, რომ ვიყო ესე ძალიან ზრუნველი დედა, ხო? რა გზით შემიძლია მოვიპოვო ასევე. ამასთან ერთად, მან კი იცის ისედაც, რომ თუ კი მან არ აღიდგინა ენერგია ერთ დღეს საერთოდ გადავარდება, ხო? და იცის, რომ მნიშვნელოვანია დასვენება, მაგრამ არ ასვენებს საკუთარ თავს. იმიტომ რომ დანაშაულის შეგრძნება აქვს. როდესაც აი ესე პრიორიტეტებს ვირჩევთ არასწორად და დღეს ვგეგმავთ არასწორად,
გვიჩდება, ანუ ჩვენი დათრგუნულობა შინაგანი ბავშვის და დანაშაულის გრძნობა, ხო? ანუ რაღაც საწყლად გრძნობ თავს თუ კი ჩემთვის რაღაცა გავაკეთე. ან გინახავთ მაგალითად, დედაჩემიც ასე იყო. ანუ ლუკმა არ გადაუვიდო და კაი რაღაცას თუ კი სამსახურში იყო და რაღაცა შესვენებაზე დაუშვათ ვიღაცამ რაღაცა მოიტანა კარგი გემრიელი, ვერ ჭამდა. ვერ გადაზდიოდა, განა გვიჭირდა ახლა სახში შეულებრივად ქონდა ყველაფერი, მაგრამ ანუ დანაშაულის შეგრძნება. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. და ამიტომ უყურეთ, როდესაც აი ეს დაბალი ემოციები გვაქვს, ჩვენს ირგვლივ, ხო? მშობლები იქნებიან, შვილები, ჩვენი პარტნიორი იქნება თუ სამსახურში თანამშრომლები, ამას გრძნობენ. აქედან გამომდინარე, გაფასებენ ისე, გაღიარებენ ისე, უყვარხარ ისე, როგორც თავად საკუთარ თავს ჭყალებში რომ თქვათ, ექცები, ხო? ამიტომ იმის გაცნობიერება, რომ ეს დანაშაულის გრძნობა რატომ აქვს, ხო, მისი აღმოჩენა უნდა გაკეთდეს, რა თქმა უნდა, სპეციალისტთან ერთად, ჩემთან იქნება თუ სხვასთან თქვენი გადასაწყვეტია. რატომ აქვს დანაშაული? ნუ ამ შემთხვევაში დანაშაულის გრძნობა, თორე შეიძლება სხვა ემოციებიც გქონდეს ადამიანს, ხო? და განთავისუფლება. ამასთან ერთად, ასევე და ამასთან ერთად ასევე მნიშვნელოვანია არჩევანი პრიორიტეტების სწორად მოხდეს და დღის დაგეგმარება. იმიტომ რომ ენერგია სწორად გადავანაწილოთ ყველა საქმეზე, არ დავიღალოთ და შევინარჩუნოთ ჩვენი ბალანსი. ხო? ცხოვრებისა, ურთიერთობებშიც, სამსახურშიც და ზოგადად საკუთარ თავთან, ხო? ბალანსის მასშტაბურად ვიძახი. ასევე რა ხდება ხოლმე, უყურეთ კიდევ. ანუ, როდესაც ვაკეთებთ სხვებისთვის რაღაცას, ხო? სინამდვილეში ჩვენ ვაკეთებთ სხვებისთვის რაღაცას, იმიტომ რომ თავად ჩვენ ვირჩევთ, რომ გავაკეთოთ. არ აქვს მნიშვნელობა, მინდა ამის გაკეთება, არ მინდა ამის გაკეთება, ხო? რატომ? შეიძლება იყოს სხვადასხვა მიზეზი. შიშის გამო, პასუხისმგებლობის გამო, ვალდებულების გამო, სიყვარულის გამო, პატივისცემის გამო, ხო? სხვადასხვა მიზეზები არსებობს. და აქაც მნიშვნელოვანია ბალანსი. აქაც მნიშვნელოვანია პრიორიტეტები. ამიტომ ძალიან კარგი იქნება ამასთან დაკავშირებით, რომ თუ გინდათ მარტოთ იმუშავეთ, თუ გინდათ ჩემთან ერთად იმუშავეთ, სხვასთან იმუშავეთ, თქვენი გადასაწყვეტია, თუ კი მარტო შეძლებთ ხმთლად უკეთესი, რომ ჩამოწეროთ თქვენი პრიორიტეტები, შემდეგ სწორად გადაანაწილოთ და რაც მთავარია, რატომ მინდა ამის გაკეთება. სინამდვილეში საბოლოო მიზანი რა არის? რისთვის ვაკეთებ აი ამ რაღაცას? აი მაგალითად თუნდაც მინდა მუშაობ მოხჩახრელი რო იტყვიან, ბევრს მუშაობ, რისთვის მინდა მუშაობა? რომ მქონდეს რა? ხო? ანუ მუშაობ იმიტომ, რომ ჩემი ოჯახის წევრები გამოვკვებო და ისინი მთხოვენ, რომ გინდა თუ არა მოხჩახრელი უნდა ვიმუშაო 24 საათი, სხვანაირად არ შეიძლება. თუ მთხოვენ ისინი, რომ შენც დაისვენე ცოტა, ხო? და მინიმალური გვეყოფა თუნდაც, ხო? და თვითონმა თუ კი რა თქმა უნდა პატარა ბავშვები არ არიან, აიღონ მისი პასუხისმგებლობა, ხო? მარტო ერთმა ადამიანმა რომ აიღოს პასუხისმგებლობა, იქ უკვე ბალანსი ირღვევა. აქედან გამომდინარე, ჯანმრთელობაც ირღვევა, სიყვარულიც ირღვევა, აღიარებაც აღარ არის, ვერც დანახვა არსებობს. ამიტომ მე ამ ადამიანს რა
სასოწარკვეთილება აქვს, ხო? თვითგვემა აქვს და ანუ ვერ იღებს, ხო? აი ჩავდი ამდენი ენერგია, ამდენი დრო, თქვენთვის ვიყავი, თქვენთვის მუშაობდი და რა მივიღე, ხო? რას ელოდი მაშინ თავიდან? აი რისთვის ვაკეთებ ამას? აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ გაარკვიოთ. თუ კი მე ვმუშაობ, იმიტომ რომ სიყვარული მჭირდება და აღიარება მჭირდება ოჯახის წევრებისგან, მაშინ მოდი სხვა კუთხით ვეცდები, რომ ეს მოვიპოვო და ვიმუშაობ იმისთვის, რომ განვითარდე, მაგალითად, შევქმნა რაღაც, ხო? ვიყო უფრო მეტად კრეატიული, უფრო მეტად პროდუქტიული და თუ კი დაბალ ემოციაში ვარ და დროს არ ვიტოვებ დასვენებისთვის, ჩემი ტვინი გადამწვარია. არ მაქვს ენერგია იმისთვის, რომ წინ წავიდე, იმიტომ რომ არ ვასვენებ საკუთარ თავს. და დასვენება არის ძალიან ძალიან ფუნდამენტალური, ამიტომ ის ზედმეტი რაც იმ დროს დაუშვათ მაგალითად ადამიანი მუშაობს 8 საათი, ხო, განკუთვნილი ასე ვთქვათ არის, მაგრამ მუშაობს უფრო მეტი. სინამდვილეში ის უფრო მეტი დანახარჯია ცხოვრებაში, ენერგეტიკულ დონეზეც, ფიზიკურ დონეზეც, არაფერს არ გიცვლის, მაგრამ ის რომ დაისვენო, ორმაგად პროდუქტიულია ყველასთვის. ამიტომ როგორც ვამბობ, მნიშვნელოვანია ჩვენი პრიორიტეტების სწორად დავალაგოთ და გავიგოთ რა ამის მიზანი, რატო ვირჩევ, რა მინდა საბოლოოდ და თუ კი ეს საქმე ისე არ წავიდა როგორც მე მინდოდა სიტყვაზე, აი როგორ შემიძლია სხვანაირად რომ მივიღო აი ეს რაც ამ პრიორიტეტიდან მინდოდა მიმეღო, ხო? იმისთვის რომ მეც ვიგრძნო თავი კომფორტულად, დაბალანსებულად და არა დაბალ ემოციებში. არავის არ სთხოვს, რომ გინდა თუ არა ჩემს გამო თავი უნდა გაწირო, უნდა მოკლედ არ იზრუნოს შენს თავზე, არ დახარჯო დრო შენს თავზე, დაგენანოს ყველაფერი, ვინც არ უნდა იყო, ხო? აბა წარმოიდგინეთ, არ მგონია ახლა თქვენი მშობლის მიმართ გქონდეთ ეს გრძნობა, რომ ჩემი მშობელი უნდა დაიხარჯოს ბოლომდე, მოკლედ გაწყდეს წელში, საკუთარი თავისთვის არ ქონდეს არაფერი და მხოლოდ შვილებისთვის. ხომ არ გინდათ? ხომ არ გინდათ თქვენი მეგობარი იგივე დღეში იყოს თქვენს მიმართ, ხო? თქვენზე გადადებული მეგობარი იყოს და თქვენ უყურეთ მეგობრებში ძალიან კარგი რაღაცაა. როდესაც ერთი მეგობარი გადადებულია და შენ გიკეთებს სულ რაღაცას და მეორე ადამიანს შეიძლება იმ დროს არ შეუძლია რომ იგივენაირად სამაგირო გადაგიხადოს სიკეთე, ხო? სიკეთეს გულისხმობ და თავს გრძნობს, დანაშაულის გრძნობა აქვს მასაც, რომ აი არ შემიძლია და როდესაც ვერ ვათანაბრებ, რა ხდება? ავტომატურად ვცილდები, იმიტომ რომ არ შემიძლია გათანაბრება, თავს გრძნობ დაბლა და მივდივარ. სინამდვილეში უყურე ეს მეორე ადამიანი, რომელიც გიკეთებს სიკეთეს, რამდენი რამე გაუკეთე და დაუნახავი, ხო? ასეთი შთაბეჭდილება გვჭება. მაგრამ ორი აქაც მნიშვნელოვანია ვისწავლოთ მიღება გაცემის ბალანსი. ნებისმიერ ურთიერთობაში, ნებისმიერ სიტუაციაში. რაც არ უნდა ბევრი გასცე, აზრი არ აქვს, ისევე როგორც ცოტას არ აქვს, ზედმეტობა არსად არ არის კარგი. არც სწავლაში, არც ურთიერთობების, ასე ვთქვათ, გრძნობების გაცვლაში და არაფერში. ასე რომ, როდესაც ვამბობთ, რომ არ მაქვს დრო, სინამდვილეში ეს არის მობოდიშება საკუთარ თავთან, საკუთარ თავის მოტყუება, სინამდვილეში ეს არის რა? რომ მე სხვა პრიორიტეტი მაქვს და არა ის, რაზეც ვიბოდიშებ, რომ დრო არ მაქვს. ახლა წავიკითხავ თქვენს კომენტარებს. გამარჯობა, მოგესალმებით. ჩემი პრიორიტეტია სახლში, რაც შეიძლება სწრაფად გამოქცევა, ხომ არ რას საჭიროება. უყურეთ სახლში გამოქცევა. როდესაც ვაკეთებთ იმ საქმეს, რაც გვიყვარს, არ გვაქვს ეს გრძნობა, რომ აი ერთი სულ მაქვს როდის გამოვიქცევი სახლში, ხო? იმიტომ რომ
სახლში ყოფნაც ჩემთვის სიამოვნებაა და სამსახურში ყოფნაც ჩემთვის სიამოვნებაა. ანუ არ მაქვს ეს განცდა. აქედან გამომდინარე, რამდენად ის სამსახურია. გიყვარს შენი სამსახური. შეიძლება მიყვარს სამსახური, მაგრამ არ მომწონს მისი განრიგი, არ მომწონს უფროსი, არ მომწონს შრომის კოდექსია დარღვეული და ასე შემდეგ, ხო? მრავალი მიზეზი შეიძლება იყოს, შეიძლება მიყვარდეს სამსახური. ის იყოს ჩემი მოწოდება, მაგრამ თავს რეალიზებულად ვერ გრძნობდე, ამიტომ ერთი სული მაქვს სახლში, როდის გამოვიქცევი. სახლი ხომ ერთგვარი, ასე ვთქვათ, ჩვენი კომფორტის, დაცულობის სიმბოლოა, ხო? აქედან გამომდინარე, რომ თავი ვიგრძნო, ასე ვთქვათ, დაბალანსებულად ავიმაღლო ენერგია და შვიდად და დაცულად ერთი სული მაქვს სახლში გამოვიქცე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ გაარკვიო, რა არ მომწონს ამ სამსახურში, ხო? და როგორ შევცვალო. თუ არა და შეგიძლიათ, ასე ვთქვათ, თუ თქვენ უცებ ვერ ხედავთ გამოსავალს, პირადში მომწეროთ, უფრო განვავრცოთ ეს თემა და ერთად გამოვნახოთ გამოსავალი. აბა კატერინა რას გვწერს და ამ თავის მოტყვებას თითქოს და დრო არ გვაქვს ჩავანაცვლოთ საკუთარი თავის პატივისცემით და ყურადღებით კი ნამცვლად საკუთარი თავის აღიარებისას საკუთარი თავის პატივისცემა დროის გამონახვა და სასრული საქმის კეთება. კი, უყურე შეიძლება დღის რეჟიმი დატვირთული მაქვს, მაგრამ კვირაში ერთხელ მაინც შევუსრულო საკუთარ თავს რაღაც მინდები, ხო? მოусმინეთ საკუთარ თავს, საკუთარ სხეულს, რისი კეთება მინდა. ანუ შეიძლება კი მაქვს დაგეგმილი, რომ უნდა გავაკეთო ეს და ამ დროს ჩემ თავს მე პირადად ჩემს ვსაუბრობ ახლა. ვუსმენ ჩემს სხეულს, ჩემს თავს. აი ახლა შეიძლება საერთოდ არ ვარ მე ხასიათზე, რომ ვივარჯიშო, ხო? არ მაქვს ის ენერგია. მოდი აბა, რის ხასიათზე ვარ? ვაკეთებ იმას. მოდი თუ კი რა თქმა უნდა ისეთი ჩანიშნული შეხვედრა არ მაქვს და რაღაც მნიშვნელოვანი, ხო? და შეუძლოთ ავგრძნობ თავს, ну ისეთი სერიოზული საქმეების გადადებას გულისხმობ. ხოლო დანარჩენი ის იმ დროს ჩემი სხეული, ჩემი ენერგია, ჩემი სული, ჩემი გონება, რასაც მკარნახობს, უყურე, მისდიეთ, მოусმინეთ საკუთარ თავს. ძალიან მნიშვნელოვანია. აი ნახავთ მე როგორ დაალაგდება ნელ-ნელა ყველაფერი. და რაც უფრო ხშირად გააკეთებთ ამას, უფრო მეტი ინსაიტებიც ამოვა. საქმე და კიდევ საქმე. კი, უყურე, შეიძლება რაღაც ადამიანი პრობლემის წინაშე იყოს. და თუნდაც აი მაგალითად 14 საათი ვმუშაობ, ხო? მეც მიმუშავია 14 საათზე მეტიც მიმუშავია მთელი 3 წელი. ალბათ 3-4 საათი მეძინა ხოლმე, ხო? და მართლაც რთულია, ძალიან რთულია, ფიზიკურად იღლები, ემოციურად, ფსიქოლოგიურად, ძალიან დამხლელია, ხო? ენერგიაც დაბლა მიდის შემდეგ და შემდეგ. კი ნახო არა, ადამიანი ნელ-ნელა გამოიკიფება. რაც არ უნდა ძლიერი ჯანმრთელობა ქონდეს. და მე ახლა ბანკის ვალი არ მქონია, მაგრამ მჭირდებოდა რომ მემუშავა ასე დატვირთული რეჟიმით, მაგრამ წარმოიდგინეთ ის ადამიანი თუნდაც ვიღაცას ვალი აქვს და იძულებულია რომ იმუშაოს. აი ამდენი საათი. ასეთი დატვირთული რეჟიმით. ძალიანაც უნდა შეიცვალოს, მაგრამ ვერ ხედავს გზას. ხო? ამ დროს არის ძალიან კარგი რაღაც რომ წარმოიდგინოთ ხოლმე. ანუ გასაგებია რომ ეს იმიტომ აკეთებთ, რომ სხვანაირად არ შეგიძლიათ, რომ იცოდეთ, ხო? ხო სხვანაირად მოიქცეოდით, სხვა შესაძლებლობა რომ მქონდეს, ხო სხვანაირად მოიქცეოდით, უკეთეს სამსახურში იქნებოდი. მეც მიფიქრია მაგი, რომ იყოს შესაძლებლობა, გიჟი არავინ არ არის, რომ სულ იმუშაოს და არ დაისვენოს, მაგრამ აი რაზე დაფიქრდით, იცით? აი ახლა წარმოიდგინე, რომ რაღაცა ამ ასეთი მუშაობის ნიადაგზე
ან გულმა დამარტყა, ან რაღაცა მომივიდა, ჯანმრთელობის პრობლემა შემექმნა. და წარმოიდგინეთ ის სიტუაცია, აი თქვენ აღარ შეგიძლიათ ამ ფულის გამომუშავება. რა მოხდებოდა? რა გზებს მონახავდით? უყურე და აი ეს გზები ჩამოწეროთ. აი წარმოიდგინე რომ всё რაღაცა მოხდა, არ ვიცი. ან გავედი და დამეტაკა მანქანა და всё რა პრობლემა მაქვს ჯანმრთელობის. ხო? მომენტალური თუ ღმერთმა დაგვიფაროს სამუდამო ვერ მუშაობ. სამსახური დავკარგე, ვერ მუშაობ და ასე შემდეგ, ხო? რას ვაკეთებ ამ დროს? და ჩამოწეროთ ეს გზები, როგორ შემიძლია სხვანაირად ვიშოვო სამსახური იქნება თუ ფული იქნება თუ ასე შემდეგ, რისთვისაც მუშაობ, ეს 14 საათი იქნება თუ მეტი. და აი მაგ დროს უფრო შეიძლება მოგივიდეთ ფიქრები, ხო? შეიძლება მანამდეც გიფიქრიათ, რა თქმა უნდა. მაგრამ აი ხლა მეორე ადამიანის თვალით შეხედეთ. აი თქვენს ადგილას რომ იყოს სხვა ადამიანი, რას ურჩევდით? რა გაეკეთებინა? საკუთარი თვალით დანახული უფრო გვეძნელება, ხო? გზა დავინახოთ გასასვლელი. მაგრამ როდესაც სხვის ცხოვრებაში უფრო ბრძენიაო, აი სწორედ აი ესია. ამიტომ სხვისი თვალით შეხედეთ საკუთარ ცხოვრებას და სხვისი თვალით დაინახეთ, აი რა შეიძლება ამ ადამიანმა, აი ახლა ასე მუშაობს 14 საათი და როგორ შეიძლება რომ გამონახოს სხვა გზა, სხვა სამსახური, სხვანაირად როგორ შეიძლება წარმოიდგინე რომ აღარ შეუძლია იქ მუშაობა, სადაც მუშაობს და ის პრობლემები რაც გააჩნია, როგორ შეიძლება მოაგვაროს. რაც მეტი იქნება ეს ჩამონაწერი, მით უკეთესი. და მარტო დაწერა არ გმარა, რა თქმა უნდა, მას უნდა შემდეგ ნელა-ნელა დაგეგმარება, მოძიება, ქმედება, იმიტომ რომ თავისით მეორე ადამიანის რომ დაგეხმაროს, ხო? მიხვდი ფსიქოლოგი იქნება, კოუჩი იქნება თუ ნებისმიერი თქვენი ახლობელი ადამიანი და დაგეხმარა, ხო? 20% შეიძლება მეორე ადამიანმა დაგეხმაროს, რაც არ უნდა კარგი სურვილი ქონდეს. ფიზიკურად ვერ დაგეხმარებათ. თქვენს მაგივრად ხო არ გააჩენს ბავშვს. შეიძლება გაგიგეთ სუნთქვები, ხო? და ასე შემდეგ რაღაც მასაჟები, მაგრამ ფიზიკურად ვერ გააჩენს თქვენს მაგივრად ბავშვს. ასეა ნებისმიერ საქმეში. თუ რაღაცა რომ მიიღო, რაღაც ნაბიჯი უნდა გადადგა და ის ნაბიჯი, რა თქმა უნდა, არ არის ასე თქვი კომფორტული. ამიტომ გამბედაობა, ანუ ისევ მივდივართ, არ მაქვს დრო, არ შემიძლია ეხლა და ისევ გამართლება საკუთარი თავის, იმიტომ რომ არ ვარ მზად ამ ნაბიჯისთვის. რაც მალე ვიქნები მზად, რაც მალე მივიღებ ჩემს სიტუაციას საკუთარ თავს, უფრო მალე მექნება განსხვავებული შედეგი. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ ჰოპ დავუცებ სასწავლო ადგილას მოვხვდი. იმ ადგილიდან მეორე ადგილზე, მეორე და მესამეზე და ნელა-ნელა ადის ადამიანი მაღლა და მაღლა, ხო? ისევე როგორც საკუთარ თავზე, როდესაც მუშაობ, სამსახურით უნდაც ჰოპ დავუცებ სკოლა დაამთავრე და სამინისტროში არავინ დაგსვავს, ხო? უნდა გაიარო ეტაპები. ასია ყველაფერი. ცოტა გადახვევა კი გავაკეთეთ ემიდან, მაგრამ მინდოდა ასე ნაყოფიერად გამეცა პასუხი, იმედია ამომწურავი იყო. თუ რაიმე შეკითხვები გექნებათ, შეგიძლიათ ასევე პირადში დამისვათ და სიამოვნებით გიპასუხებთ. გამარჯობა თამო. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ კვირას, ახლა კვირას ვისაუბრებ ისევ დროსთან დაკავშირებით, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ ყურეთ, როდესაც ადამიანს აქვს ბევრი დრო, პირიქით, ხო? ანუ მაქვს ბევრი დრო და არ ვიცი სად მოვკლა ეს დრო. როგორც ესეთი გამონათქვამი არსებობს, ხო? არ ვიცი როგორ მოვკლა ეს დრო. აქედან გამომდინარე, სწორედ პირიქით მეტ დროზე, თავისუფალ დროზე ვისაუბრებ კვირას ჩართვაში, სადაც შემდეგ დავაანონსებ, რომელ საათზე იქნება ლაივი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოსმენისთვის. მადლობ კატერინა.
და შევხვდებით კვირას. ასევე მაინტერესებს როგორ მოგწონთ ეს მოკლე ვიდეოები, დღის რჩევები. რა თემაზე ისურვებდით, კარგი იქნება თუ დააკომენტარებთ ხოლმე, რომ იმ თემაზე მოვამზადო მოკლე რჩევები დღისა. ზოგადი, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი ინდივიდუალურია და ყველა ერთნაირად შეუძლებელია რომ ვინმეს რამე ურჩიო, ეს არის ზოგადი რჩევები, ასე ვთქვათ. გზა იმისა თუ როგორ მოიქცეც არა, უბრალოდ უყურე დაანახო ადამიანს რაღაც მოდელი და მან აირჩიო შესაბამისი, რომელიც უფრო მასთან ახლოა და ცადოს სხვადასხვა გზები, ხო, რომ თავიდან დაიწყოს იქიდან, რომელიც მისთვის კომფორტულია, რა თქმა უნდა. ამიტომ ეს არის ზოგადი რჩევები და არა ის რომ რაღაც პერსონალური, ხო? შეუძლებელია ვინმეს რამე ურჩიო, ყველას მისი გამოცდილება აქვს, ყველას მისი ცოდნა აქვს, მისი ასე ვთქვათ, შინაგანი მდგომარეობა აქვს, თუნდაც ერთი და იგივე პრობლემის წინაშე იყოს. ანუ ამას ვდებ იმიტომ ხოლმე, რომ ყველამ თავისი თავი კონკრეტულ ვიდეოში ამოიცნოს, გზები დაინახოს და რა თქმა უნდა, ინდივიდუალურად იმოქმედოს. დიდი მადლობა ასევე თქვენ და შევხვდებით კვირას. ნახვამდის.